4 დეკემბრიდან ბორჯომის მუნიციპალიტეტის დასუფთავებისა და კეთილმოწყობის სამსახურმა დაიწყო საპრეზიდენტო საარჩევნო პლაკატების მოწესრიგება ქალაქის მასშტაბით, ანუ ჩამოხევა და ჩართული ყოს ყველა თანამშრომელი და კიდევ და კიდევ ვიტყვი, რომ ჩართული გვაქვს ახალი ტექნიკა, რომელიც მუნიციპალიტეტმა შეიძინა და მიმდინარეობს ამ პლაკატების ახევა და შემდეგ კედლების გადარეცხვა. დაახლოებით კვირის ბოლომდე მთელი ქალაქის მასშტაბით, სადაც კი არის სააგიტაციო მასალა გაკრული კედლებზე და ბანერებზე, ყველგან იქნება დასუფთავებული.